გამარჯობათ მეგობრებო. ჩვენ ახლა გავამზადეთ აქ სლამები, ესე ჩამოვკინეთ კონცერტისთვის. და რაც ყველაზე მთავარია, იმედია კონცერტი არ ჩაგვესვება და ხალხი მოვა. ხო და კონცერტი გვაქვს სადღაც, აი ლამპიონები რო აინდება, ანუ 8-ზე, ხო? ხო, 8-ზე. ხო და არ ვიცი თუ ვაფშე არ ჩაგვიშალეს და ეს ლამპიონი არ აინთო, მაშინ ხო იშლება რა. და თუ ლამპიონი აინთო და ანუ ხალხი არ მოვიდა, მაგ დროსაც იშლება და თუ ხალხი მოვიდა ლამპიონი აინთო და ბოშემოცა ჩაშალეს, მაშინ რავი, გამოგვივიდა. ხო და ახლა ბავშვებო დავარიგეთ ჩვენ ბილეთები და კიდე რიგის ნომრები რიგის. ხო და ესე იგი, ანუ იმ ადგილას დასჯდებიან რა. აი ზუსტად იციან ის ბოლო რიგის მეორე რიგი. შენ ცოტა პირველი კი ამაჩა. ამის გაკეთებაზე ნეტა ვიცოდეთ რამდენი ვიწოდეთ. ეს კი მარტივად დავჭერით და გავაკეთეთ, მაგრამ გამოვიდა ძალიან დიდი და გრძელი. დაგვჭირდა ამის გაკეთებაზე 2 საათი და ამის მიწებება ნეტა გვცოდნოდათ რა ძნელი იყო. სამი წებო დავხარჯეთ და შემდეგ აღარ დაგვჭირდებოდა მივამაგრეთ პლასტინილებით. იმედი კარგია. ძალიან სქლასად მიმაგრებული რამოდენიმე კანკელი. სკამებიც ცოტა კარგად არის. სკამები აქ დაჯდებიან ბავშვები, იქ დიდები დაეტევიან ზუსტად.